Safeli tamamıysa da, dat ise da, dat minisa su ise da. Çön tanlar smerti. Asasayın. Mekva da almışım. Böyle bir mekva da kaharot iş kurtu yapat. Ağlıma. Mati de sikete anlamına göre. Biroloji ise ve ise de ağlı bir davet. Çelik adım yedir. Bana zahriye zannedeyim ağlı var. Mesela modi hatı sahne bazı. Esre bir tiro olutsuz. Modi hatı sahne bazı yapı kinoşi. Sitsi ve şi arpakta. Bana ses daha mış yolu var ya da. Mekva bana bir davet olsun. Mekva bana şekil diyor. Nadir Şimuz bana bu sütü yapat. Ağlıma. Madri. Sikete anlamına göre. Mert Meis Madri gagat ama. Sahşi de. Ben önce hiç söylemiyorsunuz. Nasıl sahip sakopus kabine çizdim o desmatri. Romeli stadyo şitleri yanıyorsa, sikete matçalı var mı olur. Daha çok hemat ve matın sahara bas. Da sahut skulus. Sahut skulus mu da şehir kopuruluşu. Mama sahut zayıf da sahut skulda. Avla mı skulu evrenim size sahur evrenim. Evrenim size sahur evrenim. Avla mı skulu istemem size evrenim evrenim. Sonra hafsenim size evrenim. Sartmanları bütüs. Rahat galaketes matmatiğine bırakma. Rogolik ceode sartmanları biz gamuda. Ama kala biz etkiliyoruz, Abraham'ın etkiliyoruz, Abraham'ın sorun var, sartımla biz mamlat o değil. Ya sağlıklar namaz mı var? Ağır emot burada onu sor. Abraham'a, Kımertiz zahane bir şey yok, sağlıklar bir şükürlüğü, İsa bir tayyip bana şey satıyor. Da biz de onu konuda o, ahtıkma olur, biz de Abraham'ı da bu da yer yok. Hani biz de, bu arz gamla olur, İsa gider. Da esin çıl zevun yapar, Kımertiz tarafı değil, zahane uyup bana. Da şey mantıremez, şey işliyor. Sağlıcaklık anlattı ama oksiyon olarak bir sert yanık bir yarı sarılmış mama arkayı koyalım biz de artık o kadar bir iptal olsun da evresi var o sağlıcaklık anlattı ama bu yüzden yanık bir iz anlattı basket kol bu an yarım yanık bir iz ama bu kadar bir sesler bu da artık yarı sesler bu da bu kadar bir iz bizim öbür bir adı sabra amç konda adı iz sabra konda ama bu kadar bir iz tam bizim öbür yanık bir sesi kaç tab sağlıcaklık da bu şimdi bir kol ya mesela bir kaps İsa'dan da kavşiyle bir tabur tayman Abraham İsa işte ya da sağlıcaklı mesleğe sonra bunu peyrom. Ese tam ki tıkıyoruz usun. Abraham sana ki tıkıyor basa bu takta usmele. Abraham se ki tıkıyor İsa se ki tıkıyor basa bir. Ese dilimi tam. Sahte bir histori ede sana mesela musun? Aklı oldu mert mi var? Bugün galak etam. Abraham sonu tıkıyor. Şey niş bilir. Sağım kalım. Şey satır da şey montir o. İki sahtan da iki ki her şey atıyor. Şöyle plan. İki ki arom. Zamit sağım. Dromit sağım. Unda gasuri koymuş musaklığı sana tıkıyor da. Tam tazı zevit unda asuri. Tam öyle bu da şey etmez ki, ben olmaz durum konu, daha hiçbir kriz hakkında şeyle bu kadar fikri bir saçma olamaz ki konuda. Tam onu bir tane ertat bildiğiniz, İsa, Abraham. Tam ismi kılıklı bir tane ertat da İsa gitmeyi kalmış, tamam. Tam bir diyen, zanırım ve siz İsa hakkında şey etmiyoruz. Meryem, onu hep süper, doğrusun, diz dirşin. Tam kolduk ve İsa hakkında yapmaz ki, tazı. Da İsa hakkında ve akide bir sanat veririz. Hem şey şahsı kalmıyor, zaten öpü köyü tamamen bir tane çevriyen. Da İsa hakkında sanat veririz, sanat veririz. Hakikaten tüm Ramat etmeli, sabutar şuydu, bunda daha tutmaz. Tüket Arun gidelim razıya laparak, ey. Ama tüm adı ama koydu, sabıramam, gelmez durum. Sabutar şuydu, sikulaz ya, laparak. Ve sabutar şuydu, bunda moklas. Amerika yanında moklas var, bu sabutar şuydu. Mele şuydu, Arun dine, sosla, bunda da böyle, kardan sürü şuydu, bunda daha tutmaz. Ses kadar tavuk edip, sabutar şuydu. Da es, tavuk sık yaptım da kalmıyor, sabıramam. Da ahavuz, evet, es, İsa, ya ahavuz, da es, darama sabuz. İyi onu kopuyorum. Ez dana, Abraham suçuyla, o sivitat suna boklas, böyle sabotari şuydu. Ne ise siz koşamız, sizin aynı kapıyla. Rokur ar da diska da o, heli zarfı büyüyor. Rokur ar gazda, şimdi heli zarfı büyüyor. Ez dana, hilşi geçiyla, o sivitat su, sabotari şuydu, onda modikla. Rokur uçlar da o, şimdi heli o, ham danis tarih basu. Rokur mikon da o, şimdi ez dana. Rokur ez dana, böyle şimdi şunu tüm çapır tamam, modikla sabotari şuydu. Rokur da uçlu ama su. Şen mahkemo, yokurar dağı vardı, ez dana, heri dana, ama sokurat harem diyor. Meryem orada sato, şen işimli mokitari al dağı, şen o. Neyse ki gitme dağı su, şen maşun o. Ya tabi su alabildi, o şen mükhe dağı, ulamaz su alabildi, ulamaz sakit, o şen mükhe dağı. Da yok gitme o, şen o, şen maşun o. Mamiko, sadari su, su etmeyi, romeli suna şen mükhe dağı. Rokur da etsiyo, pasukiyo, sardı to, rokurar dağı dün dağı, el av, sardı, rokur. Ay sektörüsü, rokurar dağı var da, dağı ise kadar, rokurayı, rokur dağı uzayıyor, ama sit basu. Rota şeyin şu yalnız gekit heba. Da şeyin ise tip basu hıga etsi yo, basu. Şey şu su. Kmerti nakhasu, tabi su tabi su. Da merti bozemin su, yukam şiddetirse o. Ta nizu da rota ama gine sapu tabi şunu da bu edu. Da abi, sarmı gine, sartımla yuva, ila batsay, martatsay, sarmı gine rambi yeri, sami sahtay, lesay, ama su adamini, kit kulu, da rövez gesmiz. Ախա ყველას შობლები ვიხართ, იცი ჩვენი ცნობა ძალიან ბევრი შობლები და საკდა, რას არ დავაკეთებ ჩვენი შვილისთვის არ მოიქენი. და აი რა უძინო რომ გაცივდება, ჩვენი შვილი ადრე შევარდები და როგორი განცდები გვაქვს, გაცივებაზე წარმოიქენი.
Ara tu საკუთარი შული ნახე, როგორი საფუძველი აქვს აბრაამს, წარმოიდგინე. და მიხოს საკუთარი შული ამას. და ის საკიც ნახე, ის საკი ქვეყნდება ბოლო სამსოფლო. როდესაც ეს სამსოფლო გამზადება, გამზადებენ ამ სამსოფლოს და უკვე აბრაამი ამლებს და დაწეს უკვე ამ სამსოფლოზე განონებ და არწეს, ის საკი წובה. ის საკი ფიზიკურად აბრაამზე ძლიერია. აბრაამი მოხუცია, იცით რომ ასაკში შეეძინა შული, რომ მოხუცი იყო. აბრაამ როცა შული შეეძინა მას შეუძლია რომ შეეწინააღმდეგოს თავის მამას. არ დაწვეს იქ, თოკით არ დააბმევინოს თავის მას ამის ძალა აქვს, რომ შეეწინააღმდეგოს და სიკვდილზე არ წავიდეს. მაგრამ ნახეთ ისააკის მორჩილებაც, როგორ ემორჩილება ისააკი ამ ყველაფერს. იცის რომ მამა, იცის რომ ის ღვთის გარეშე ამას არაფერს არ დააკეთებს. იცის რომ ღმერთია ჩარეული ამაში და მზად არის რომ ისიც შეყვა წავიდეს და შეეწინოს, წარმოიდგინე. ისააკის წვენაც როგორია, ისააკს როგორი სარწმუნოება აქვს და მარტო სარწმუნოება კი არა, როგორი მოჩილება აქვს ისააკს. ჩვენ გვაქვს ასი მოჩილება, ჩვენ შეგვიძლიათ ღმერთს ესე მივედოთ. გვაქვს ესეთი მოჩილება, რომ ღმერთს ესე მიენდოთ, ბოლომდე ენდოთ ღმერთს და წახვიდეთ სიკვდილზე, თა მამისაგან მოკვლით, წარმოიდგინე შვილი. ეს ყველაფერი წინასახიყო მაცხოვრისა. მაცხოვრით ესე მოჩილა, წარმოიდგინე. გაუკვა გოგოთის გზას, მას შეეძლო, შეწინააღმდეგებოდა, მას ვერ დააკრავდნენ ჯვარზე. ქრისტეს ჯვარზე ვერ დააკრავდნენ. ის ღმერთი იყო ანგელოზე სიკვდილზე მოწყვეულება, რომ მე როცა ყური მოაჭრა, პეტრე მოციქულა, მაგრამ მალქოს ყური მოაჭრა ეკეულება პეტრე მოციქულს. მაცხოვარი, მე რომ მინდოდესო, თელ ანგელოზსა ნასეს მოეხმოდი აქ. ვინ გაუბედავდა მაცხოვარს ამას? მაგრამ ღმერთმა დაუშვა ეს. ესევე ისააკიც ემორჩილება მამის ნებას. და მიყვება მამის ნება, წარმოიდგინეთ. და როგორია ბოლო წამამდე ღმერთი წდის აბრაამის არწმუნოებას. იცოდა ღმერთმა აბრაამის შესახებ, აი, რამდენ ზოგს ესე არ გამოცდის ღმერთი. თუ რომ იცამას და ღმერთი ზუსტად იმას გაძლევს, ვისი დათევაც შეგეძლო აბრაამს შეეძლო ეს დაეტია. ჩვენ მზად არა ვართ ამისთვის, ამიტომ ჩვენზე ესეთი რამ შეიძლება არ დაიშვა ცხოვრებაში. და როდესაც დანას აიღებს და უკვე მოუხერს, უკვე დანას და დაარწმას, მაშინ ღმერთის ხელი გააჩერებს მას უკვე. ანგელოზი შეაჩერებს მას. ზუსტად უკვე დანალოგა დაარწმს, ანუ ბოლო წამამდე მიხავს ამას. და ამაზე საუბრობს პავლე მოციქული, რომ როგორი სარწმუნოება ჰქონდათ მათ. მერე ჩამოთვლის კიდე ძალები, რომ ამას როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი და რომ იყვეო ამ მამების წერო ებრაელებს, რომ მოგიყვეთ რა მოხდა და როგორი სარწმუნოება ჰქონდათ თქვენ წინაპრებს, რომ ვერ მოჩენდიო ამაზე საუბარს. პავლე მოციქული ამბობს. მერე აგრძელებს პავლე მოციქული, რომ ძალიან ბევრი წმინდანიო, ზოგიო ხის ხერხით განიხერხაო, ქვითო განიტვინესო. სარწმუნოების გამო ეწამებოდნენ, ზოგიო ლომს მიუგდესო. აი გუშინი ყვეგნატე გრჩემოსილის ცერებისზე, ლომს მიუგდეს, დასაგრიჯა ეგნატე გრჩემოსილი და ლომებმა დააგრიჯეს, წარმოიდგინე, სარწმუნოების გამო. იმდენად ჯეროდათ, ყვეთოდა წამდათ ღმერთი, ისე უყვარდათ ღმერთი. და ჩვენ წარმოიდგინე, ამას კი ავთოს ღმერთი ჩვენ, რომ ესე ეწამოდა ესე, არავინ არ ითხოვს ჩვენგან ამას. ჩვენ ამხოლოდ ერთიანად რაღაცას ითხოვს ღმერთი. ცოდვაზე უარი თქვი. ცოდვა შეეწინააღმდეგე. იმას კი არა რომ მოწამებას ახვიდე. ცოდვაზე უბრალოდ თბილი ხავი, გულიანი ხავი, მოსიყვარულე ხავი, ნუ იმრუშე, ნუ მოიპარავ, ნუ ცილს დაწამე, აზარტული თამაშები ნუ ითამაშე, სხვის იქონებას ნუ მოინდომებ, სხვის უბედურებას ნუ მოინდომებ, ნუ იქნები მზაყვარი, ნუ იქნები ფლიდი. ზურგს უკან ესე ადამიანები როგორ არიან, ცირა ზოგჯერ ძალების ფიქრო ხოლმე, მაგაზე ის როგორი ადამიანები არიან, რომ ჭირდები რაღაცა ყველანაირად მოგედგება ხოლმე იქიდან, აქედან, რომ საქმე გააკეთებინოს. თქვენ რა გვირდები, რა გინდა, თუ შემიძლია გააკეთებ ისე ამ საქმეს, რა გინდა ამდენი გეგმების შეცვლა ბონებაში და ალაგება რაღაცეების ისა. თქვენ პირდაპირ ეს მარტივი ეს საუბარი ადამიანთან, როცა მარტივად გეულება და შეც მარტივად ეულები, ზოგჯერ ადამიანს რაღაცას ხოვე. დაშეგეთ მაინც გვირდება, რას გვირდება, თუ არ შეგიძლია ის შესრულება და ისა. ძალიან მარტივია ცხოვრება, თუ ჩვენ ამ ცხოვრებას არ გავართულებთ. ძალიან მარტივია ეს ცხოვრება, უმარტივია ეს ცხოვრება, მაგრამ ადამიანმა მიეჩიოს ამას. ადამიანმა გაუწიოს საკუთარ თავს წინააღმდეგობა. უნდა ებრძოლოს ადამიანს საკუთარ თავს. ეს ცხოვრება, ნახე რა ქვია ცხოვრებს, ვნებები ქვია, ვნება. და ვნება რას ნიშნავს? რაც ვნებს, რაც ძალიან გაზიანებს. ანუ ვნება ქვია ამას, საკუთარ ვნება დაერქვა. დაჩენ აუცილებლად აგაზიანებს და ბნევს ეგ აუცილებლად და საშინელ ზიანს მოგიტანს ეს ყველაფერი ეს ნება. კი ჩართული ხარ ჩართული ხარ ამაში, საშინელი განცდა აქვს ამ ნებას. ადამიანი ვერ გამოდის ამ
ham xvarti bidan ishmas is yapchaqlar turis qolapero ham xvarti bishiro bo'lgitsa ishmaki meri xvarti bidan amas va zaliyan zneriya zaliyan turiya magra qutis ma bit adamen se sheuze ro moaxebs adamen va is ro sheetsnaandebos adamen ya qolapis da marfa shegazlebino te isai tsarmoidgile damtavda shobis ma otshaba tsgamo ve shobis damisterba daitsqeba otshaba qutis ma bit ko sheuzebo che shevdebo chuen saotsar udites dresasaus Kristes დაბადების დღეს მე გუში ვესაუბრებოდი მრევს გუში мама დავითის გარდაცვალების დღე იყო мама დავითი კოკლაშვილის ვიცა ფაზაში მსახურობდა საოცარი ადამიანი საოცარი გულიანი მოძღვრის უთქმელი მოძღვრის უსაყვარლესი მოძღვრის რომელიც თავი დაადო მართ ეკლესიის საფეხ და ბოლო წამამდე მსახურებოდა ეკლესიას და გუში ვსაუბრობდით ამ შობის დღესასწაულზე რამდენად მნიშვნელოვანია შობის დღესასწაული წარმოგიდგენთ ჩვენ როცა გავიმიცით რომ აი ჩვენი უახლოესი ადამიანის დაბადების დღე როა ვემზადები საჩუქარს უმზადებ ამ ადამიანს ვემზადები თუ რა შეიძლება კარგი საჩუქარი მივართო ჩვენს უახლოეს ადამიანს ჩვენ შობილს შვილს მეგობარს ნათესავს გვინდა რომ ის გავახარო და რაც მას მოსწონს ისეც მე რაც მოსწონს იმას კი აღჩუქე რაც მას მოსწონს იმ საჩუქარს შეკრე მე რაც მოსწონს შეიძლება მე საერთოდ მოიწონოს ის საჩუქარი და ესე პროდა კითხულობ იმას ამოწოს როგორ მოწოს და ესე ცალკე საჩუქარს მიარქმევ ხოლმე შენ უახლოს ადამიანს წარმოგიდგენ ქრისტეს დაბადების დღე არის ოთხ შაბათს უკვე შემოდის ქრისტეს დაბადების დღე როგორი დიდი დღე არის წარმოიდგინეთ ამ ხელა დღეა როგორი სიხარულის დღეა როგორი წმინვალი ეს ყველაფერი საოცარი დღესასწაულია უდეს დღესასწაულია რა უნდა აჩქოთ ღმერთს უშინაცვლებოდი რომ რა უნდა აჩქოთ ერთადერთი რამე უნდა აჩქოთ ღმერთს ღმერთს კიდევ ერთადერთი რამე გულის შემოსული სული შემოსული და ამდაბლებული გული წმინდა სუფთა გული უნდა ღმერთს იმიტომ რომ სუფთა გულში ვანოს ღმერთი სუფთა სხეულში ივანებს ღმერთი იბადება ღმერთი ჩვენი სხეული ბადად უნდა ვაქცეთ მე თქვენ შობის მარხვის დასაწყისში გელაპარაკეთ ეს თქვენი სხეული იმ ბადად უნდა მოამზადოთ რომელ ბაბაში ქრისტე დაიბადა ესეთ ბადად უნდა აქცეთ თქვენი სხეული ბადა როგორი იყო ბადა იყო უბრალო არ იყო სასახლე ბაგა, არ იყო რაღაც ესეთი სასახლე შეიძლება, არა, ბაგა იყო უბრალოდ ჩვეულებრივი სუფთა თამდაბობის ნიშანი. ესეთ თამდაბალი უნდა იყო შენი სული, შენი მი და უნდა მოამზადო შენი სხეული ქრისტესთან შესახვედრად და უნდა დაიბადოს. და ბაგა იყო წმინდა, იყო სუფთა. და ესეთი გული უნდა შეახოდო, როგორც ესეთი სული უნდა შეახოდო, როგორც შობის დღესასწაულზე, რომ შენში ეს წმინდა ზიარება შემოვიდეს. რომ შობის დღესასწაულზე უნდა ეზიარო ამ წმინდა ზიარებას, უნდა მიხვიდი ამ ზიარებას, თემლი გული, თემლი სვიდა, მე შენი ცხოვრება უნდა გავძადოს სხვანაირად. უნდა შეიცვალოს თემლი შენი ცხოვრება ღვთისთვის და ყველა ახალი წელი შენი ახალი ცხოვრების დასაწყისი უნდა იყოს. ყველა ახალი წელი, ყველაფერი უნდა იყოს, რომ შენ ახლა უნდა იყოს ცხოვრებას, კიდევ უფრო მეტად უნდა დაუახლოვო საკუთარი თავის ღმერთს. ამიტომაც იყო დღეს ეს საკითხული სარწმუნოებას დღესევე იყო გენეალოგია საკითხული ქრისტესი. ჩვენმა დიაკონმა წაიკითხა დღეს რომ რატო კითხულობ გენეალოგიას რომ დავიგოთ რომ საიდან მოვიდა ქრისტე. ქრისტე არ მოვიდებია წარმოგიდგენთ არის ბერსაბეზე საუბარი და ისეთ ადამიანებზე რომლებიც ძალიან წინაცოდებში ცხოვრობდნენ. მაგრამ ქრისტე თავის გენეალოგიაში ყველა ხალხი წმინდა ადამიანი, წუწმინდური ყველა, იმიტომ რომ თემი გენეალოგია, ანუ ჩვენი თემი ეს წარსული დაწმინდა ქრისტე. ეს ენდა შენ ცხოვრებაში ქრისტე. შენ ღმერთთან რომ მიდიხარ, ის როგორიც ახარ, ყველა მას მიგიღებს, ღმერთი გაპატიებს ყველაფერს, შენ ყველა ცოდვას წარხოც ღმერთი. ის არ როგორ გიცხოვრია 5 წლის ასაკში 10-ის, 15-ის, 30-ის, 40-ის, 45-ის, 17-ის, არა, მშველობა. ჩაიდინე თუ შენ ღმერთთან მიყვარ, ღმერთი გააცნეს ბოლომდე, თუ შენ სწორად მიყვარ ღმერთთან. თუ შენ სწორად შეინანია ყველა ცოდვას, ღმერთი გაგასუფთავებს და გააცნებს და ყველაფერს გაპატიებს ღმერთი, უფრო შენ სწორი სინანულა გამოხატო ყველაფერს მე და ღმერთთან შეგვაძლებინო, სულ ამ შობის დღესასწაულს შეხვდეთ სულთან წმინდა აი რაღაც ესეთი შეხვდეთ ამ დღეს რაღაც საოცარი სიხარული და ღმერთმა დააგოცოთ ღმერთმა გარდახავთ ყველას გილოცავ 2001 წლის დასაწყისს ეს საერთოდ დღესასწაულია და შეიძლება გეკითხებია ხოლმე მამა უნდა აღინიშნებოდეს თუ არა ახალი წელი რატომ აღარ აღინიშნებოდეს უნდა აღინიშნებოდეს როგორი და ყველა დღე ახალი წელი იყო ნეტა ყველა დღეს ესე ერთმანეთს ისე ულოცავთ იმ ღამეს ახალი წლის ღამეს რაღაც ეს მონასტრიში ავედი ჩემი შვილის აფლავზე იქო ფერწოლის მოჩენი მამა ვასილი აქ დაგზავდი და იქ შეხვდი 12 საათზე ახალ წელს და მაინდა რომ წამოვიდი აქ მანქანით რომ მოდივდი ხალხი ერთმანეთს სიგნალებს აძლევდა ერთმანეთს ულოცავდნენ ერთმანეთს კი არ აგირებდნენ სიგნალები ეტყვის არ ერთმანეთს ულოცავდნენ
Ay, adres var, bu sasın azayip, ben sakin ediyorum. Hiç de böyle kargi, bu signal yapıp durmuyor. Dur, ezet kargi kapıda, signal, tu oman dese, ese hoş yolu, o oldu. Mankana, gülüm okta, biz atsa şi, bu signal, heli ya uçsa, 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 demez, mes alı, mi ulot, semaz, bu hevan deli, dri gauta. Hoyala dri akhali celi, hoyala akşeni akhali, katil nebuli, dri akhali, gasa tresiya. Hoş yolu, bu robot, akhatsız bu ikhariya, etmanet, etmanet ulotsa, ese, hoyala dri akhali, mi ulotsa, hoyala dri akhali, bilik. Şöyle rahat bir vakit sasıkla oldu ekleme. Uplu bedinlere büyük hep. Uplu gaharı bile büyük hep. Bir de bilir ki koyalar da bunu tavır ya. Dez greve başı yarımda da daha izlemez. Martı yarımda da ayrı bez. Tiz inanlık yarımda yok. Zorru. Koyalar da su gaharı bile bu da yok. Adam öyle bir. Ertmen tutar uhim o de su. Bunda da mutlaka öyle yok. Şen var. Gimi maşeyle bak. Adam öyle sonra bir şey su alır. Meori adam öyle şeyle bir şey su alır. Şen var. Ertmen daha gimi var. Ertmen tutulmasın var. Şen de benim adam öyle sonra bir şey su alır. Mertva daha kötü tutuyorlar ki daha kahramda diz kurtuyorlar. Çalı da madde de sikete mertva ama bakız ami su daha da su dedi. Bedi diye bir de kahramda bunu bir tavuk. Ami işte bir sahure var. Daha iyi tabi tek bir saat. Bir çoğla bir saat aşı. Da dili ismi sahure var. Dili tam at saat. Şu biz şu içi dili. At saat ya da bu tutmuş da etmek ne sahure var. Mertva daha kötü daha kahramda diz kurtuyorlar. Çalı da madde sikete yaşamı bakız samit. Zalim tutuyor ziyare bazen. Çebi tko Koyalan ertat bize darçı da mozulu bir tüketan bu ziyare bize bin tane ziyare bir çevir yatıp gari kardeşi cürem sevim tüketi de bu sahşeyi tarzadı. Mertva daha kutu daha da kaldı diz kuru kevaz. Alıp maddede sikreti yapmıyor bu da dramayın. Ben tanıdım.